მოგესალმებით თვითონსო PKTV-ის ეს ჩვენ ჩემს ავტორებაში დიდი გადაცემა 2016 წლის 11 იანვარს კიდე რაღაცა ხელშეკრულება მოგესალმებით ძვირფასო PKTV-ლებო დღეს ჩვენ ისე ვხვდებით ერთმანეთს ჩემს ავტორო გადაცემაში დიდი გარღვევა მე გიგლა ვარგობიჩია ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი და დღეს ძალიან უცნაური ძალიან საინტერესო სტუმარი გვყავს თავისი ხედვით თავისი ასე ვთქვათ ნოვაციით მაგრამ მას უფრო მეტად მძიმე თემაზე აქვს სალაპარაკო ის თავისი ისტორია უნდა გვიამბოს რომელმაც თავის დროზე ზუსტად 2 წლის წინათ მე შემძრა მასთან სტუმრად ჩასული და იმ დღიდან მოყოლებული 2018 წლის სექტემბრიდან მოყოლებული მე ამ კაცის გვერდით ვდგავარ და ვდგავარ იმიტომ რომ ხედავ იმ პერსპექტივას რომელიც თუკი ჩვენს დღევანდელ სტუმარს სახელმწიფო დაუდგება გვერდზე ან სხვა ორგანიზაციები, საქველმოქმედო ორგანიზაციები, ჩვეულებრივ ქართული საზოგადოება, გულიანი ქართული საზოგადოება თუ დაუდგება გვერდში, იმ შემთხვევაში ამ კაცს შეუძლია ძალიან დიდი გარღვევა მოახდინოს ქართულ სოფლის მეურნეობაში, სოფლის ინდუსტრიაში და კერძოდ საკალმახეების უნიკალური ახალი ტიპის საკალმახეების შექმნის თვალსაზრისით. მაგრამ მანამდე ისტორია ბატონებო და ქალბატონებო ძალიან საინტერესო, ჩვენ სოციალურ ქსელში პირდაპირ ეთერში მუშაობთ. თქვენთვის PKTV-ის ერთგული მაყურებლების გასაგონად ვამბობ რომ დარჩით ჩვენთან ძალიან საინტერესო ისტორიას მოისმენთ და კიდევ ერთხელ მიხვდებით თუ რა სავალალო მდგომარეობაში არიან ქართველი ნოვატორები აი და გამომგონებლები ნორმალური ტრადიციული წესიერი ადამიანები როგორ უშლით მათ სახელმწიფო ხელს ბიზნესის განვითარებაში, ფეხზე წამოდგომაში და შესაბამისად, ასე ვთქვათ, ქვეყნის გაძლიერებაში. გაგაცნობთ დღევანდელ სტუმარს, ჩემი დღევანდელი სტუმარია, ბატონი გიორგი ღარიბაშვილი, თეთრიწყაროს რაიონის სოფელ საღრაშენის მკვიდრი, ინჟინერი პროფესიით, მაგრამ მთელი წლები მშენებელი პროფესიით, ასევე ეკლესიების მაშენებელი კაცი, რომელსაც უამრავი ეკლესია აქვს საქართველოს მასშტაბით აშენებული, ყველა რეგიონში პრაქტიკულად და ბოლო ხანებში 2013 წლიდან მან უნიკალურ საქმეს მიყო ხელი თბილისიდან დაბრუნდა მშობლიურ მამაპაპეულ ფუძეზე სოფელ საღრაშენში და იქ გამოიყენა მდებარეობა მდინარე ალგეთის და შექმნა ალგეთის უნიკალური საკალმახე მეურნეობა რომელმაც წარმატებით დაიწყო რამდენიმე წელიწადში ფუნქციონირება თუმცა მას არ დასწავდა ბოლომდე მიიყვანა ეს საქმე განვითარებულიყო წასულიყო წინ იმ უბედური შემთხვევის გამო რომელიც პრაქტიკულად მთელი საქართველოსთვის არის ცნობილი. მე ვგულისხმობ 2015 წლის 13 ივნისის ტრაგედიას, რომელიც ვერეს ხეობაში მდინარე ვერემ დაატრიალა, მისი შედეგები ყველასთვის არის ცნობილი, მე ამაზე აქ არ შევჩერდებით. თქვენ იცით მაშინ საქართველოს მთავრობა როგორ ერთსულოვნად ებრძოდა სტიქიური უბედურების კვალს, გვახსოვს მინისტრები, რომლებიც მებით რა ქვია, კალოშებით და რეზინის ჩექმებით მუშაობდნენ და ასე ვთქვათ, მთელი მენეჯმენტი, სახელმწიფოებრივი მენეჯმენტი მუშაობდა ამ ლიკვიდაციის შედეგებზე. მაგრამ მაშინ არავის არ გახსენებია ის ტრაგედია, რომელიც ვერეს ხეობიდან წასულმა დიდმა ნალექმა დაატრიალა ალგეთის ხეობაში, კერძოდ შევარდა დიდი კატასტროფული ნაკადი წყლისა ალგეთის წყალსაცავში, შეავსო ის აუზი, გადმოიღვარა იქიდან და მეორედ უკვე წალეკა ბატონი გოგი ღარიბაშვილის საკალმახე ალგოთი, შეფასე ალგოთი. მოდით ამ ისტორიას ჩვენ ახლავე დავიწყებთ, მაგრამ მინდა მანამდე ისიც გითხრათ, რომ მე მთელი რიგი ჟურნალისტური გამოძიებების ჩატარებას დამჭირდა ამ საქმესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს იყო აბსოლუტურად მიყურისძირებული სახელმწიფო უწყებების, სახელმწიფო ინსტიტუტების მხრიდან და მიუხედავად იმისა, რომ თეთრიწყაროს რაიონის მაშინდელმა გამგეობამ ყველაფერი დეტალურად აღწერა, ყველაფერი დეტალურად დაწერა და მე გაჩვენებთ ამის დოკუმენტებს ჩვენ მოვიპოვეთ ეს დოკუმენტები, დავდეთ ყველაფერი, მაგრამ ბატონ გოგის არავინ არ დაეხმარა. მიუხედავად იმისა, რომ ვერეს ხეობაში ყველა დაზარალებულს სახელმწიფო გვერდში დაუდგა, ბატონ გოგის არავინ არ დახმარებია და პირიქით დღეს მისი ეს მშვენიერი საკალმახე, რომელიც ახალი კონსტრუქციაც, მოდერნიზებული კონსტრუქციაც მან ამ გაჩერების, იძულებით გაჩერების ჟამს გააკეთა, მისი გამოყენების შემთხვევაში პირდაპირ ვამბობ და ვაცხადებდა თვითონაც იტყვის ამის შესახებ ბატონი გოგი, რომ საქართველოს სოფლის მეურნეობის ამ დარგში მოხდება ძალიან დიდი გარღვევა და საქართველოს არ დასჭირდება
კალმახების იმპორტის განხორციელება საქართველოში. Პირიქით, ჩვენ გავიტანთ ამ ძვირფას პროდუქტს, სოფლის მეურნეობის ამ ძვირფას პროდუქტს. ბატონო გოგი, მოგესალმებით. ჩემო კარგო. მოგესალმებით. ისტორია მე ზოგადად უთხარი უკვე ჩვენს მაყურებელს. მოდით დავიწყოთ და გავიხსენოთ იმ საშინელი დღით. თქვენი საკალმახე მეურნეობა ორჯერ დიდი დარტყმის ქვეშ მოექცა 2015 წლის ივნისში მოსული კატასტროფული ნალექების გამო. გთხოვთ. 2015 წლის 5 რიცხვში, ივნისის 5 რიცხვში. საღამოთი საშინელი წვიმა მოვიდა. იმას წვიმა შეიძლება არ დაერქვას, რაღაც უბედურობა იყო, რომელიც დიდხანს გაგრძელდა ძალიან. მაშინვე დაიწყო თუ არა, მე ახლოსი ვერცხობ მაქვს სახლი და საკალმახედან და მაშინვე იქ გავჭდი და ჩავედი. მაგრამ ის ვარცოფი რაც მოდიოდა და რაც ყველაფერი მიქონდა ეკაური არემარე, იმას ჩვენ ვერაფერს ვერ ვშვენდით, ჩემი შვილიც იქ იყო და კიდევ ჩვენ გვისხვერპლა იმან. გაივსო ძელი ბასეინები ამ ტალახით, თევზი მაშინ რა თქმა უნდა არ ჩანდა და ვერც დავინახავდით, მაგრამ რამოდენიმე 2 საათის შემდეგ ნელ-ნელა კლება იწყო წყალმა და უკვე გამოჩნდა დახოცილი თევზიც, უკვე გამოჩნდა ყველა ისე და რა რაოდენობის თევზი გყავდათ? იქ მე ვიცი თქვენ როგორც მითხარით სხვადასხვა მე მინდოდა ლიფსიტები რაოდენობა და ყველაფერი დავსახელოთ უთხრათ ხალხს, სამხელა ზარალი იყო. გეტყვით ყველაფერს. გადაწყვეტილი მქონდა მაშინ მე რომ კონვეიერული წესით მემუშავა. აი ესე ყოველთვიურად ყოველ იმაზე თევზი გაზრდილიყო. ამიტომ ყოველთვე ნახევარში ერთხელ ყიდულობდი ქვირით საზღვარგარეთიდან. ნუ ის საზღვარგარეთიდან იტალიური ქვირითიც იყო, ხან პოლონური ხანის, მაგრამ ყოველთვის ხარისხიანს ყიდულობდი. კი, რა თქმა უნდა, ხარისხიანს ყიდულობდი ხოლმე. და ეს ქვირითი დაახლოებით 5 გრამამდე რომ ასულიყო, 4 თვე მაინც ჭირდებოდა ამ ქვირითის იმას გამოსდას. შემდეგ გადამყავდა სხვადასხვა ავზებში, ხო და ასე ვახარისხებდი რა. მაშინ იმ პერიოდში ამ 5 ივნისის დროს მე ესე იგი 3 გრამიდან 250 გრამამდე ყველა ზომის თევზი მყავდა თითქმის. შეგაწყვეტენ 250 გრამი ეს ამ შემთხვევაში სარეალიზაციო თევზია. ჯამში რამდენი იყო ეს ყველაფერი? საკმაოდ ბევრი იყო, მაგრამ იცით რა, ზუსტად კი ვერ გეტყვით იმას. მაგრამ თლიანობაში 40 შეიძლება მეტი ტონაც გამოსულიყო. თლიანობაში. და ეს ყველაფერი ამ პირველ მანაკადმა მოაშტო დიდი ნაწილი და დარჩა მცირე ნაწილი, ხო? მცირე ნაწილი დარჩა, კი ბატონო. რომელსაც გადაემართა მე. და დამრჩა შენობაში მყოფი ის 3 გრამიანი, ისაც ნახევარი. ისაც ნახევარი. ნუ გაი თვითონ 3 გრამიანი ლიფსიტები დაახლოებით 80,000 წალამდე იყო. 10 გრამიანი 60,000 წალი მყავდა და აი ესე მიყოლებით ნელ-ნელა მე 25 გრამიანების მყავდა 50 დავაკონკრეტოთ, მე მინდა მაყურებელს მივმართო თან ჩავერთვები, მე უთხარი კიდეც ჩვენი გადაცემის დასაწყისში რომ გარკვეული ჟურნალისტური გამოძიება ჩავატარეთ და ყველაფერი მე დღეს დოკუმენტები მაქვს წამოღებული მთელი საქაღალდის სავსემად და ჩავატარეთ საქართველოს მელიორაციიდან ჩვენ დასკვნა ავიღეთ სპეციალური დასკვნა თუ რა რაოდენობის წყალი მოვარდა ამ იმაში საკალმახეში მდინარე ფარცხისის კატასტროფული ადიდების შემთხვევაში მე ვთხოვ ოპერატორს აჩვენოს ეს და მე ჩვენ დოკუმენტს წარმოვადგენთ ყველაფერს და აქ არის ჩაწერილი პირდაპირ რომ კატასტროფული რაოდენობა იყო. ანუ პირველი დარტყმა ბატონი გოგის საკალმახეს უკვე აი ესეთ სარეალიზაციოდ გამზადებულ თევზი გაუნადგურდა 2015 წლის 5 ივნისის ღამეს, ანუ 6 ივნისს, როცა ეს კატასტროფის შედეგები იქ ცნობილი გახდა, მასთან თეთრი წყაროს რაიონის გამგეობიდან მოვიდნენ გამგებელი უშუალოდ, მაშინდელი გამგებელი სტიქიური უბედურებების, ასე ვთქვათ, დამთვლელი კომისიის წევრები გამოცხადდნენ, მათ შორის კომისიის თავმჯდომარის მოადგილე ვინც იყო, დღეს არის ბატონი გიორგი ქორიძე, უკაცრავად გიორგი ქორიძე, რომელთანაც მე მქონდა კომუნიკაცია ურთიერთობა და აი ძალიან ღირსეულად მოიქცა, ძალიან ადამიანურად აღიარა ბატონი გოგის ამხელა ტრაგედია, ამხელა ზარალი მაშინდელი, თქვა სტიქიისგან მიყენებული, დაადასტურა რომ მაშინ სახელმწიფო ორგანოები მას ვერ დაუდგნენ, მაგრამ გამგებელი მაშინ სხვა იყო. მე მინდა უბრალოდ
მაყურებელს ეხლა აი ეს ფოტოები მაქვს აქ ყველაფერი წამოღებული და აი აქ ჩანს გამგებელი 2015 წლის 6 ივნისს უკვე დილაუთენია მისული თამის კომისიის წევრებთან ერთად ადგილზე და ათვალიერებენ აი ამ ზარალს ნახეთ როგორ არის თევზები მოშტობილი იქ პრაქტიკულად აი როგორ ამოაქვთ უკვე იმაში ველში და იმაში ასე ვთქვათ გაბნეული დამრჩალი და სილაში აგუდული ასე ვთქვათ თევზები აი სხვადასხვა ზომას და წონის ასე ვთქვათ ოდენობის რომელსაც რა თქმა უნდა სარეალიზაციო ის დანიშნულება უკვე აღარ ქონდა აი მინდორში უკვე სადაც პოულობდნენ იმას ეხლა ამაზე უამრავი ფოტოები არსებობს ეს ფოტოები გადაღებული არის თვითონ კომისიის წევრების მიერ და იქ აგერ დოკუმენტებად გვაქვს ყველაფერი ეხლა ძირფასო ტელემაყურებლებო მე რატომ მივყვები დოკუმენტურად ამ ყველაფერს ანუ დასტურდება ბატონო გოგი რომ სტიქიის პირველი შემოტევის შედეგად თქვენ დაახლოებით 1/3 თითქმის ნახევარზე მეტი ის 75%-ზე მეტი განადგურდა მაგრამ ის რაც გადარჩა თქვათ ის რაც გადარჩა ის მაინც რო შეენარჩუნებინათ თევზის რაოდენობა თქვენ კიდე რაღაცის გაკეთება შეძლებდით მაგრამ აი უკვე ვერის ხეობაში დატრიალებული ტრაგედია უკვე მეორე ტალღად დაატყდა ბატონ გოგის საკალმახეს და ეს უკვე მეორე დოკუმენტებით გვაქვს ეს ჩვენ ასე 10 დღის შემდეგ ზუსტად გვაქვს დადასტურებული ანუ მოხდა იმისი რა ქვია გადავსება ალგეთის წყალსაცავის ესეც ჰიდრომეტ სადგურიდან და მელიორაციის დეპარტამენტებიდან ჩვენ აღებული გვაქვს ცნობა და გვაქვს ეს ყველაფერი ისინი ადასტურებენ რომ იქ მოხდა კატასტროფული ნაკადის შემოსვლა ალგეთის წყალსაცავში გადაისო ეს წყალსატევი და გადმოვიდა წყალი და აი ამ გადმოსულმა წყლის ნაკადმა უკვე მეორედ დაარტყა იმ თევზის ოდნავ გადარჩენილ მცირე რაოდენობას გადარჩენილს რაც პირველ მოვარნა სტიქიური უბედურებასაც გადაურჩა და აპირებდა ასე ვთქვათ ისო განვითარებას და ისე ფეხზე დადგომას მაგრამ მოხდა ესეც და ანუ პირწმინდად გაუნადგურდა საკალმახე მეურნეობა მას ეხლა რამდენად წარმატებული იყო ამაზე თვითონ იტყვის მე რა ვთქვათ რა რაოდენობის პროდუქცია გექნებოდა თქვენ სარეალიზაციოდ გამზადებული და რა ზარალი მოგადგათ ბატონო გოგი როგორ გაქვთ ეს დათვლილი უთხართ ტელემაყურებელს ყველაზე სამწუხარო ის იყო რომ მე სულ ახალი დაწყებული მქონდეს ჩემი მეურნეობა ეს განვითარება 13-ში 2013 წელში და 2014 წელში მქონდა აღებული ეტაპობრივად ბანკიდან ვალი, ქართუ ბანკიდან ვალი, რომ ეს აუზები გამეკეთებინა და ამეშენებინა და რა თქმა უნდა თევზიც შეომეყვანა და ბარემის თქვა რომ ეს იყო როგორი შეღავათიანი აგროკრედიტის პარკლებში დიახ შეღავათიანი აგროკრედიტის პარკლებში და რამდენი შეადგენდა პროცენტული წლის მანძილზე 13 ორი ეტაპად რო იყო ერთი იყო 13%-ში და მეორე 14%. ექცი ძირფასო ტელემაყურებლები ყურადღება სოფლიოს არც ერთ წესიერ ქვეყანაში არც ერთ წესიერ და თავმოყარე ქვეყანაში ბანკებს უცხოურ ვალუტაში ამხელა განაკვეთი უბრალოდ არ აქვს დანარჩენი დასკვნით თქვენ გააკეთეთ 13.5% და 14.0% წელიური განაკვეთი დოლარში გააგრძელებთ მშენებლობას დაახლოებით 1 წელი დამჭირდა მეორივე ეტაპზე რომ ამეშენებინა ბასეინები და და შემდეგ შემოიყვანა უკვე ქვირითი ამის შემდეგ ამიტომ სულ 1 წლის განმავლობაში მოხდა ეს რომ როცა უკვე შევასვისა უკვე რეალიზაცია უნდა დამეწყო უკვე 250 გრამამდე ავედი ხო და გავავსე ეს ბასეინები დაახლოებით 1500 კვადრატი აუზებისა სულ 50 კილო თევზი გავხიდე. აჰა, მეტი არა. 50 კილო თევზი გახიდა მაშინ. როცა ელოდებოდა დაახლოებით ხო ბძანა თვითონ ბატონმა გოგიმ 40 ტონაზე მეტი, მაგრამ ადრინდელი დათვლები სადღაც 45-47 ტონის პარკლებში იყო თლიანობაში მოსალოდნელი ასე ვთქვათ შედეგი, რაც უნდა ასე ვთქვათ რა რაოდენობის კალმახიც უნდა გაეზარდა და გამოეტანა სარეალიზაციო. მინდა გითხრათ ის 50 კილო თუ რაც ეხლა თქვა, ჩემთან საუბარში თქვენ ბძანეთ რომ ესეც ადგილზევე მოდიოდნენ და ადგილზევე ყიდულობდნენ. მას რეალიზაციის პრობლემა არ ქონდა, შესაბამისად არ ექნებოდა ქართუ ბანკთან ურთიერთობის პრობლემა, ის პირნათლად გააგრძელებდა თავისი საბანკო ვალდებულებების ნაკისრი ვალდებულებების გასტუმრებას, გადახდას და პირნათლად
გაგრძელი იქნებოდა სახელმწიფოსთანაც, ბანკთანაც, სოფლის მეურნეობის სექტორთანაც, ოჯახთანაც, მეგობრებთანაც, დასაქმებულ ადამიანებთანაც და ყველასთან აბსოლუტურად. მაგრამ მოხდა სტიქიური უბედურება. მე ხმა მინდა ბატონმა გოგიმ თქვას, რომ მოხდა 2015 წლის ივნისის პირველ ნახევარში ჩაეტია ეს ორივე სტიქიური დარტყმა, ადამიანს გაუნადგურდა ყველაფერი. იყო ადგილზე მოსული თეთრი წყაროს გამგეობის კომისია შესაბამისი, ქალაქის მაშინდელი მერი იყო მობრძანებული, იყო მეორე თუ მესამე დღეს მოვიდა ბანკიდან იყვნენ ჩამოსულები. კი, საკრედიტო ოფიცერი იყო ჩემი. ხო არ გახსოვთ გვარსახელი ამ საკრედიტო ოფიცრის? ქალბატონი რუსუდანი. რუსუდან გვარი? გვარი აღარ მახსოვს კარგად. მე ასე ვარ ინფორმირებული, მავაზონია გვარა თუ მეშლება ბოდიშ მოუხდი კარგად თუ არა და შეიძლება ეს არის. კი ბატონო, იმიტომ რომ მე მქონდა ქართულ ბანკთან ურთიერთობა და იგრძნობა რაღაცა გავარკვირდა რომ ჩვენ დაგეხმარებით რაღაცა. ნახეთ ბატონებო, მიაქციეთ ყურადღება, ბანკი შეპირდა დახმარებას რეფინანსირების თვალსაზრისით. თუმცა ბატონ გოგის არ დაგვამალავს რომ მანამდე რეფინანსირება საგვებისთვის დაშიდა, რაღაცები გამოიტანა და ასე შემდეგ და ბანკი ქართუ მას შეღავათინა აგროკრედიტის ფარგლებში ნორმალურად ედგა გვერდზე. მაგრამ მოხდა სტიქიური უბედურება, მივაქციოთ ყურადღება ამას. მოხდა სტიქიური უბედურება, ადამიანს გაუნადგურდა მეურნეობა, თქვენ იცით მოგეხსენებათ რომ სტიქიური უბედურება ნებისმიერი ხელშეკრულების დროს ითვლება ფორს მაჟორის სიტუაციად. ანუ ფორს მაჟორი ნიშნავს რას? დაუძლეველი სტიქიური ან დაუძლეველი გარე ზემოქმედებები, რომლის თავიდან აცილება როგორც კრედიტის სუბიექტს, ასევე ობიექტს, ასე ვთქვათ, მძიმე მდგომარეობაში აყენებს და მათი ძალებით აი ამ სტიქიური უბედურების დაძლევა არის შეუძლებელი. ბატონ გოგის რა უნდა გაეკეთებინა? ხელს ააფარებდა და წინ გადაიღებოდა წყლის ამხელა სტიქიას თუ რა უნდა გაეკეთებინა? ვერაფერი ვერ გააკეთა, ბუნებრივია, მაგრამ ეხლა აქ მივადექით ძალიან საჭიროებო საკითხს. მე ვნახე თქვენი ხელშეკრულებები ბატონო გოგი ყველაფერი. ანუ ჩემი ჟურნალისტური გამოძიება პარალელურად თქვენი ისტორიის მოსმენის დღიდან რო დაიწყო, მე ვნახე ესენი ყველაფერი. იქ იმ პირველ სამ ვარიანტში არსად ფორს მაჟორის სიტუაცია ბანკს, ქართუ ბანკს, ვიმეორებ, ქართუ ბანკს დაფიქსირებული არ აქვს. ხო არა გაგირკვევიათ ეს მაშინვე თუ არც შეგიხედავ და ისე ასე ვთქვათ, წახვედით ამაზე თუ არ მინახავს. არ მინახავს. მოკლედ ადამიანი ენდო ბანკს ეხლა დღევანდელი გადასახედიდან ჩანს, რომ ბანკმა ფორს მაჟორის სიტუაცია უბრალოდ არ ჩაწერა. ეხლა რა მოხდა? ნახეთ, სამი ხელშეკრულება, არც ერთში არ არის ფორს მაჟორის სიტუაცია ჩაწერილი და 2000 ეხლა ბოდიშს მოვიხდი 2016 წლის მე გაჩვენებთ ამ იმას ხელშეკრულებას. მე დღეს ფართო საზოგადოების სამჟავროზე გამომაქვს თემა, თუ როგორ უგულისყუროთ, უსინდისოთ ექცევა საქართველოს სახელმწიფო ინსტიტუტები და საბანკო სექტორი სტიქიისგან დაზარალებულ ადამიანს, თუ როგორ არ ჩაიწერა ფორს მაჟორის სიტუაცია საბანკო ხელშეკრულებაში და დღეს აი ამ სიტუაციის სარგებლობს ბანკი ქართუ და სასამართლოს წესით უპირებს ქუჩაში დატოვებას, ქუჩაში გამოყრას ბატონი გიორგი ღარიბაშვილის აი ამ დიდებული ფერმერის და დიდებული ნოვატორის და მის ნოვაციებზე ჩვენ ცოტა ხანში ვისაუბრებთ, ნოვატორს ქუჩაში გამოგდებას. მე ხას უსვამ სტიქიურმა უბედურებამ დააზარალა ასემწარეთ ბატონი გოგი, ქართველი ფერმერი, საკალმახე მეურნეობა ალგოთის და შეიძლება ტურისტული ობიექტად შეიძლება მისი გაკეთება ქართული სოფლის მეურნეობის მიმართულებით და რაც თავარია იმ საკალმახე მიმართულებით, რომელსაც უზარმაზარი ინოვაცია აქვს ბატონ გოგის გაკეთებული, ცოტა მოგვიანებით ნება მომეცით რომ შევეხო ამას, მაგრამ ეხლა იმ დეტალზე შევჩერდები, აი ხელშეკრულებები, აი იპოთეკის ხელშეკრულება, ერთი ჩემო ბატონო ამ იმის მიერ გაკეთებული, აგერ 14-ში კიდე, აგერ 15-ში და აგერ 2016 ხელშეკრულება. ნახეთ, უკვე სტიქიური უბედურება მოხდა, ხას უსვამ ამას. სტიქიური უბედურება მოხდა, ადამიანს გაუნადგურდა ყველაფერი, ბანკი პირდება 6 თვეში რომ აი რაღაცას დაგეხმარება, რაღაცას გავიდა, 6 თვის მერე ახალ ხელშეკრულებას უფორმებს და ფორს მაჟორის სიტუაციას უკვე იქ წერს. ნახეთ ახლა როგორი დამოკიდებულება ეს რა აბუჭა დაგდება ხო ზოგადად სიტუაციის. მე მესმის ბანკის ძალიან კარგად მესმის, არ მე მინდა ობიექტური ვიყო ბოლომდე და ხაზი გაუსვა. კი ბატონო, მადლობა იმ დახმარებისთვის რაც მოხდა, რაც გაკეთდა, მაგრამ ბანკს რომ ელემენტარული კეთილსინდისიერად ბანკი რომ კეთილსინდისიერად მიდგომოდა საკითხს, მაშინ ის ამ ხელშეკრულებებში ფორს მაჟორის სიტუაციას ჩაწერდა
დაიცავდა საკუთარ ბიზნესსაც და დაცული იქნებოდა ადამიანს. რატო ეცეთ ფორს-მაჟორის სიტუაციაში, როგორც მდინარე ვერის ხეობაში ყველა დაზარალებულს კომპენსაცია მისცეს შესაბამისად სახელმწიფო, მაისივე იქნებოდა სახელმწიფო ვალდებული, ასე ვთქვათ, გაეწია მისთვის დახმარება და ბანკიც, ასე ვთქვათ, ასეთ უხერხულ სიტუაციაში არ ჩაიგდება თავს. თევზზე არ იყო მაშინ. სამწუხაროდ ამდენი ძალიან კარგად იცის მას. სამწუხაროდ მაშინ ქართულ სადაზღვევო სექტორში თევზის მეურნეობა დაზღვევას არ ექვემდებარებოდა, თორემ ამას გააკეთებდა აუცილებლად. აი ესეთ უბედურ ქვეყანაში ვართ, აი ესეთ უბედურ დღეში ვართ, ზოგადად ჩავარდნილი. ნახეთ, ამდენი გაუგებრობის შემდეგ მოხდა ესეთი რაღაც. ეხლა რა ხდება? ეხლა სასწაული ეს ერთი მომენტი, ძალიან უხერხული მომენტი, რომელიც აღმოვაჩინეთ და ნახეთ, აგერ არის ბატონებო დოკუმენტები ჩვენ დეტალურად ვამბობთ ყველაფერს, ყველას თავისას მივაგებთ და არც არავის არ ვეჩხუბებით. ეხლა ვამბობთ რას, მოხდა ესეთი სტიქიური უბედურება, მოხდა ესეთი ზარალი ყველაფერი და როგორც კი ჩავერთე და დავიწყე ჟურნალისტური გამოძიება ამ თემასთან დაკავშირებით, აი ეს დოკუმენტები ყველაფერი ამოვკრიფეთ და დავდეთ. ბატონო გოგი, თქვენ ბრძანეთ რომ ბანკის წარმომადგენელი ქალბატონი რუსუდანი რო იყო მოსული, ის კპირდებოდათ დახმარებას. არ შესრულდა არაფერი არ გაკეთდა. კი ბატონო. გამგეობათ უყურდებოდათ დახმარებას. გამგეობაც პირდებოდა, რომ რაცა შევძლებთ, არც იმათ გაუკეთებია. ხო, არც გამგეობას არ გაუკეთებია, მაშინდელს არაფერი. სამწუხაროდ ბანკმა მაშინ იმის მაგივრად რომ დამხმარებოდა, ჯარიმებზე გამიშვა. კი ბატონო. ეხლა ნახეთ რა ხდება. ბატონებო და ქალბატონებო, აი პარადოქსული სიტუაციაა მართლა. ესე იგი ბანკი პირდება პირობას არ ასრულებს და პირიქით ელოდება დროის გასვლას რომ უფრო უარეს სიტუაციაში ჩავარდეს ფერმერი ნაცვლად დახმარებისა. მეორე სახელმწიფო უწყებები, ანუ თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტის ასე ვთქვათ გამგეობა, ხელმძღვანელობა მაშინდელს გულისხმობს 2015 წლისა თავის ყოველწლიურ მოხსენებაში ანგარიში მე ამოღებული მაგრამ ამდენ დოკუმენტებით ვეღარ იმას ვიზამ, თორე აგერ გაჩვენებთ ყველაფერს და დავდებთ ამას დოკუმენტურად. თავის ანგარიში მთავარ დაზარალებულად მიიჩნევს ბატონ გოგი ღარიბაშვილის, გიორგი ღარიბაშვილის საკალმეხე მეურნეობას და იქ ზოგადად წერს ისე რა ზერელე წერს იმას შედარებით შემსუბუქებუქა მცირე იმას თანხის რაოდენობას, სადღაც 80,000 ლარამდე, ანუ მაშინდელი კურსით ეს არის დაახლოებით $50,000 მეტი, დაახლოებით. ყველაზე მეტი ზარალი, სიტყვასიტყვით ვიმეორებ, ყველაზე მეტი ზარალი მიადგა შპს ალგოთს. ნახეთ, ისიც ადასტურებს ამას, ფოტოები აგერ არის, მტკიცებულებები აგერ არის, მაგრამ მაშინდელმა თეთრი წყაროს გამგებელმა და თქვათ გამგეობამ არ გააგზავნა, ან გააგზავნა, ჩემი ინფორმაციით ეს ვერ დავადგინე ჯერ ბოლომდე, გააგზავნა იმაში ინფრასტრუქტურის სამინისტროში და ზარალის ზოგადად ეს მარტო გოგის ბატონ გოგის ხო არ მიადგა ზარალი, სხვა სასოფლო სამეურნეო სამარგულები დაზიანდა, ცოცხალი პირუტყვი დაეღუპა ადამიანებს, რაღაც ეს ჩაწერეს ყველაფერი და მხოლოდ 200,000 ლარი თქვათ მიიღეს. ოღონდ ერთი თეთრი არ მოსულა თქვათ მანამდე. ამ დროს მისი ზარალი გაცილებით მეტი იყო მთლიანობაში რომ დაეთვალა ვინმეს. ეხლა აქ ერთი წუთი შევსვამ და მეორე წყალდობის დროს არ ყოფილან ესენი, მაგრამ ხო, მეორე წყალდობის დროს არ მოსულა, კი ბატონო, გეთახმად. მაგრამ შემდგომში უკვე თვითონ ბატონ გოგის გარკვეული ძალისხმევა დასჭირდა ჩემთან ერთად, მეც ვეხმარებოდი იმას. მე გავაკეთე ოფიციალური მიმართვები 2020 წლის 19 თებერვალს და გავუშვი ოფიციალური ღია წერილი, აგერ გაჩვენებთ ამ დოკუმენტს. რამდენიმე მისამართეთ, მე თქვენის ნებართვით წავიკითხავ რა მისამართებზე მივმართე ღია წერილით საქართველოს ხელისუფლებას, მის სახელმწიფო ინსტიტუტებს, მათ პირველ პირებს და ვთხოვე რომ სიტუაცია იყო ძალიან არაორდინალური, ძალიან ისეთი მსგავსი რაღაცა არ გვახსოვს და უბრალოდ ვთხოვდით რომ ჩარეულიყვნენ საქმეში, დახმარებოდნენ ბატონ გოგის და თვითონ ბატონი გოგიც ერთ-ერთ შეხვედრაზე ვიყავით ერთად, შევხვდით ბიზნეს ომბუდსმენს, ბატონო გოგი. ხო გახსოვთ? კი ბატონო. შევხვდით ბიზნეს ომბუდსმენს, ყოფილ ბიზნეს ომბუდსმენს, ირაკლი ლექვინიძეს. მე მაშინ სოციალურ ქსელში დავწერე კიდეც ამის შეფასება, რომ აი გავაგნებული დავრჩი იქიდან, თითქოს რაღაცა ემართა ამ კაცს, ისეთი გამოვედით იქიდან შეურაცხყოფილებით, თითქოს ამ ფერმერს რამე ემართა სახელმწიფოს იქით და თითქოს მისი ბრალით მოხდა სტიქიური უბედურება და ასე შემდეგ. მოკლედ, არც კი დახედა.
არც კი დახედა არაფერს. არაფერს. რო აქ სახელმწიფო არაფერს შუაში. აბატონო თუ არ არის შუაში, აგერ არის ყველაფერი. და ჩვენო კერძო სუბიექტებს არაფერს ვერ უყურებთ. ესე იგი მსგავსი სიტუაცია თითქოს ყოველგვარ ხდებოდა საქართველოში და პასუხი არ ქონდა. რისი ომბუდსმენია, რა ბიზნეს ომბუდსმენია, რა ინსტიტუტია საერთოდ ეს ჩემთვის დღემდე გაუგებარია და თუ ძალიან პუბლიცისტურ შეფასებას გავაკეთებ, ეხლა მე მივცემ თავს ამის აბსოლუტური რუდიმენტია სახელმწიფო ორგანოების ბიზნეს ომბუდსმენის ინსტიტუტი, სადაც გაგიხარდებათ იქ მიჩივლეთ ეხლა. ღია წერილი მიუმართების საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ გიორგი გახარიას. საქართველოს პრეზიდენტს ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ არჩილ თალაკვაძეს, პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარეს ბატონ ბიძინა ივანიშვილს, ქალაქ თბილისის მერს ქართული ოცნების პარტია ქართული ოცნების გენერალურ მდივანს ბატონ კახი კალაძეს, საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენს და ბანკი ქართუს დირექტორთა საბჭოს. აი ამ 2, 4, 6, 7 მიმართულებით წავიდა ერთდაიგივე დღეს, ქვითრებიც აგერემა. მე აღწერე დეტალურად თავიდან ბოლომდე ყველაფერი. საერთოდ პასუხი არ მომსვლია საქართველოს პრეზიდენტისგან ქალბატონ სალომე ზურაბიშვილის ადმინისტრაციისგან. არანაირი პასუხი არ მოგვსვლია პარლამენტის თავმჯდომარის ოფისიდან. არანაირი პასუხი ბატონ ბიძინა ივანიშვილისგან. არანაირი პასუხი ქართული საბჭოს პოლიცსაბჭოდან. მაშინ როცა მე დამატებით შევხვდი კიდე რამდენჯერმე თეთრი წყაროს მაჟორიტარ დეპუტატს ბატონი გოდერძი ჩანქსელიას, რომელიც შეემპირდა პარტია ქართული ოცნების პოლიცსაბჭოზე დააყენებდა ამ საკითხს, მაგრამ მე არ მინდა ეხლა რამე ასე ვთქვათ შეფასება გავაკეთო ამ ფაქტს. ეს მოხდა კორონა საწინააღმდეგო ღონისძიებები რომ შემოიღო ხელისუფლება ამ პერიოდში და მე მგონი ალბათ ონლაინ რეჟიმში მუშაობდა ხელისუფლება და მინდა ეს ვირწმუნო რომ ვერ შეძლო მან ამის გაკეთება. თუმცა ძალიან ყურადღებით მომისმინა და აქედან მადლობა მინდა ბატონ გოდერძის შეუთანხმო და ვთხოვო რომ რახან გაიხსნა ეს სიტუაციები კიდევ ერთხელ ჩაერიოს ამ ყველაფერში. მოკლედ არანაირი პასუხი არ მოსულა ბატონ თალაკვაძისგან როგორც გითხარით, არანაირი კახი კალაძისგან, არანაირი ბატონ ბიძინა ივანიშვილისგან და ერთადერთი პასუხი მოვიდა საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბატონ გიორგი გახარიას ასე ვთქვათ ინსტიტუტი და მან ამ მთავრობის ადმინისტრაციიდან წესიერად დადგენილ ვადებში, კანონით დადგენილ ვადებში გვამცნეს, რომ წერილი რეაგირებისთვის გადაეგზავნა ეკონომიკის სამინისტროს ერთი მიმართულება და მეორე თეთრი წყაროს გამგეობას. აი ამ წერილს მოყვა ის კმეტებები, რომ ჩვენ ეს დოკუმენტები ყველაფერი მოვიპოვეთ, აგერ არის ფაქტი და მასალა, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები პრაქტიკულად იყვნენ, ასე ვთქვათ, ჩარეული ამ საქმეში, მაგრამ თავიანთი სამსახურებრივი გულგრილობის გამო, აი სულ ცოტა სამსახურებრივი გულგრილობის გამო, მაშინდელი თეთრი წყაროს გამგებელს, ბატონ კუხიანიძეს თუ ავწდები, ხო? კუხიანიძე იყო გამგებელი, ხო მაშინ? არა, სხვა გვარი იყო. აღარ მახსოვს. ხო, კარგი. ნუ ყოველ შემთხვევაში დღევანდელი ხელმძღვანელობა იქ არის, სხვა იყო მაშინ ხელმძღვანელი, რომელზეც ლეგენდები დადეს ზოგადად. საერთოდ სათში არჩიეს ეს კანდიდატი და საიდან მოიყვანეს მე არ ვიცი, მაგრამ ეს სხვა საუბრის თემაა. მოკლედ და ეკონომიკის სამინისტრომ გადაუგზავნა სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს და იქიდანაც წყალ-წყალა პასუხი მოვიდა. მე ვწერ ამას პირდაპირ. ეხლა აი ესეთი სიტუაცია შექმნილი. კაც აქ ასეთი ძალიან მძიმე სიტუაცია შექმნილი და კიდე ერთი ბოდიში ვიხდი რომ გამიგრძელდა საუბარი, მაგრამ ხაზი უნდა გაუსვა ამასაც რა. აი რაოდენ კეთილსინდისიერად მიუდგა ბატონი გოგი ღარიბაშვილი შექმნილ სიტუაციას. მიუხედავად იმისა, რომ მეურნეობა ნულამდე დაუყვანეს პრაქტიკულად, მას მაინც სამოქალაქო შეგნება და პატიოსნება იყო იმისი, რომ სტიქიური უბედურების შემდეგ მთელი 2-3 წელი ეხადა კიდევ ბანკისთვის გადასახდელის. ბატონო გოგი, თქვენ ხო არ იტყვით, აი, რა თანხები და როდის გადაიხადა? აგერ მაგ დოკუმენტები და მირჩევნია თვითონ თქვას. 2015 წლის დეკემბერში. თანხები მე დიდი კი არა, საერთოდ აღარ მქონდა იმის მერე, რა თქმა უნდა. ხო, რა მნიშვნელობა აქვს? თქვენ სახელით არის შეტანილი? ზოგჯერ გავყიდეთ რაღაცა, ზოგჯერ ისა და მაინც სამჯერ დაახლოებით $1000 შევიტანე, ერთხელ 1500 შევიტანე, 2500-ით შევიტანე. კი ბატონო. ხო, 16 წელში, 16 წლის იმაში ბოლოს, ხო. მეტი ვეღარ შევძე. კარგით, მაშინ მე მომეცით უფლება, წავიკითხო ეხლა ზუსტად და აგერ ნახეთ მისი პასუხისმგებლობის მომენტი ვთქვათ. 2015 წლის პირველ დეკემბერს $20,000 შეიტანა ბანკი ქართუს ანგარიშზე. მე გთხოვთ ეს ოპერატორს თხოვ დააფიქსიროს. პირველი, ესე იგი 6 თვის შემდეგ სტიქიური უბედურების, ანუ ადამიანი არის წესიერი,
ფერმერი, ადამიანი მოქალაქე გრძნობს თავის პასუხისმგებლობას, მიუხედავად იმისა, რომ სტიქიამ დაანგრია, ხო? და 6 თვის მერე აი დაპირებების მოლოდინში ხელისუფლება ცალკე პირდება დაპირებას, ისა ცალკე პირდება დახმარებას, რა ქვია, ბანკი კიდე პირდება გვერდში დგომას და აი ამ იმაში იგრძნო კიდე პასუხისმგებლობა რაღაცებს დარჩენილ რესურსებს საოჯახოს მოუყარა თავი და $20,000 გადაიხადა. ეს პირველი გადახდა. 2016 წელს 2016 წლის სად არის ეს თარიღი გადახდილი აქვს $1,000 და 2017 წელს $2,500. ანუ 1200, 2500 და 20000 ჯამში $23,700-ია გადახდილი ქართუ ბანკის ანგარიში. აგერ არის ბატონებო, საბანკო ამონაწერი და მე აღარ ვამბობ იმ ქვითრებზე, რომელიც მას უამრავი აქვს შენახული. ყველაფერს კაპიკ დათქმულ დროს იხდი და როცა ამის საშუალება იყო. გაანადგურა ადამიანის სტიქია. ჩააგდო ასეთ დღეში. და ნახეთ რას აკეთებს სახელმწიფო უწყებები. პრეზიდენტის აპარატი არც განიხილავს ამას. თავაკვაძე ხალხის ამორჩეული პარლამენტის თავმჯდომარე საერთოდ არ კითხულობს ამ ყველაფერს და საერთოდ ახლოს არ იკარებენ არაფერს. მინისტრი თურნავა, რომელსაც შეუძლია ეკონომიკის მინისტრი, რომ საქართველოს საკალმახე მეურნეობები, ფერმერული მეურნეობები საქართველოს ეკონომიკის შემადგენელ ნაწილში არ შედის, ფანტასტიკური ბიზნესია პრაქტიკულად. და ნაცვლად იმისა, რომ რაღაცა რესურსი გამოინახოს და დაეხმარონ ამ კაცს. ეხლა რაში გამოიხატება ბატონო გოგი, უთხარით თქვენ, რა დახმარებას ითხოვდით? მე მინდა თვითონ გაგცეთ პასუხი. მე კი ვიცი რა დახმარებასაც ითხოვდა. რას თხოვდით ბანკს? მე ბანკის შეფასებით ჩემი ქონება შეფასებულია $900,000 სალიკვიდაციო ფასი. კარგით, ერთი წუთი გამიჩერდით თუ შეიძლება. მიაქციეთ ყურადღება რა. სოციალში ჩართულო მაყურებლებო, PKTV-ის ერთგულო მაყურებლებო, თვითონ ბანკ ქართუს $550,000 გაქვს სალიკვიდური ფასად შეფასებული თქვენი ქონება. საგალმახე და ყველაფერი ერთად. საგალმახე და სახე. $173,000 ბანკი აპირებს აპატიეთ ეს ჟარგონი და აახიოს ეს ქონება. რა ქვია ახლა ამას? მითხარით რა ქვია ამას? რა საქციელია ეს? ბატონებო. და რას გთხოვთ? დაფარვა გთხოვათ ბატონმა გოგი? თქვით რა გთხოვდით ბანკს? ბანკს გთხოვდი რომ დამიმატონ კრედიტი და $100,000 ფარგლებში რომ შევძლო გადაკეთება ამ იმის ინოვაციის შესრულება რაც მე მაქვს დაგეგმილი და თევზის შემოყვანა მისი გაზდა. ამას სულ მაქსიმალური 7 თვე ჭირდება, რომელიც შემდეგ გადახდეს უნარიანი ვიქნებოდი. და აპირებდით რას? ძველი და ახალი კრედიტის ერთად. რა თქმა უნდა, გადახდეს უნარიანი ვიქნებოდი. აჰა ბატონებო, ნახეთ. $100,000 თხოვდა დაახლოებით, ნუ მინიმუმ $100,000, ცოტა მეტი ჭირდება, არა, ცოტა ხო. სრულად უფრო მეტი ჭირდება, არა, დაახლოებით 1/3 მაინც რომ ამ იმისი რა ქვია, საგალმახე მეურნეობის რესტავრაცია მოხდეს, აღდგენა მოხდეს მისი და გაიშვას არმოებაში მე ნელ-ნელა ამოკაჩავდა და იმ ძველ თანხას და ახალ სესხს ყველაფერს ერთად მზად იყო კაცი კიდევ ერთხელ ადასტურებს თქვენ თვალწინ გადაიხდით. ხო ბატონო? რა თქმა უნდა. ანუ იმას კი არ ითხოვდა რომ დამედეკი და გამინულეთ ეს ყველაფერი. ადამიანი ითხოვდა კიდევ მომეცით საშუალება სტიქიისგან განადგურებულ ადამიანს და ჩვენ რა ქვია ორივე დავალენებას გადავიხდით. რა ქვია ახლა მას? გააკეთეთ შეფასება, თქვენ თვითონ გააკეთეთ შეფასება რა. თქვენ თვითონ გააკეთეთ შეფასება რა ქვია დამოკიდებულებას. მოკლედ ბატონ გოგი აგერ არის და იტყვის. ჩვენ მე ერთხელ ორჯერ ვიყავი ქართულ ბანკში. შევხვდი დირექტორთა საბჭოს წევრებს. მადლობას მოვახსენებ ნაკედა მიუხედავად იმისა, რომ ესეთი სიტუაცია შექმნილი, იმიტომ რომ ძალიან ადამიანურად და ნორმალურად მიგვიყვეს აგერ ერთ შეხვედრაზე ბატონ გოგისთან ერთად ვიყავით. იყო იქ ცოტა ესეთი საუბარი, მაგრამ ჩვენ გასაგებად აუხსენით და უბრალოდ პასუხი ვერ გავქცეს. ფორს მაჟორის სიტუაცია რატომ არ ჩაიწერა ხელშეკრულებაში. მსოფლიოს არც ერთი ქვეყნის, განვითარებული ქვეყნის, არც ერთი ბანკი ასეთ საკრედიტო ხას არ გახსნის, თუ იქ ფორს მაჟორის სიტუაცია არ იქნება ჩაწერილი. მე გითხარით, სამი ხელშეკრულება პრაქტიკულად გაკეთეს, რომ ფორს მაჟორის სიტუაცია არ იყო ჩაწერილი და 2016 წლის 22 იანვარს დაიწერა ახალი ხელშეკრულება ყოველგვარი იმის გარშე და იქ უკვე ფორს მაჟორი ჩაიწერა. დაპირებები არ შესრულდა. დღემდე არა. დღემდე არაფერი არ არის შესრულებული. არავისგან არაფერი არ ისმის.
ეხლა ჩვენ ნელ-ნელა სარეკლამო პაუზისკენ წავალთ, მაგრამ მანამდე პატარა ანონსს გავაკეთებ, თუ რაზე გვექნება იქით საუბარი. ეხლა თვითონ ბატონი გოგი ილაპარაკებს იმ თემაზე, თუ ამ იძულებითი გაჩერების ჟამს მან როგორ შეძლო სრულად ახალი ტიპის საკალმახე მეურნეობის კონსტრუირება, დაპატენტება და მოამზადა სრულად ახალი ხედვა, რომელიც საქართველოში იქნება ახალი ტიპის საკალმახე მეურნეობების, ფერმერული მეურნეობების მოწყობის ფანტასტიკური გეგმა. და როგორც ჩვენი გადაცემის შესავალში მოგახსენეთ, შესაძლებელი გახდება არათუ იმპორტზე ვიყოთ დამოკიდებული, ამათ პირიქით ჩვენი თევზზე გავიტანოთ ექსპორტს. და მასთან ერთად შეთანხმებული ქონდა უამრავი ინოვაცია, სხვა თანამდები ინოვაცია უნდა მიბმოდა კიდე ამ ყველაფერს, მაგრამ ამაზე რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ.